ქართველი მასწავლებლები ცერნში ფიზიკის მასწავლებლები კვალიფიკაციის ასამაღლებლად ბირთვული კვლევების ევროპულ ორგანიზაციაში ცერნში გაემგზავრებიან. ისინი ერთი კვირის განმავლობაში უცხოელი და ქართველი სპეციალისტების ლექციებს მოусმენენ. პროფესიონალიზმის ასამაღლებლად პრაქტიკულ კურსსაც გაივლიან. ცერნში მასწავლებლები თბილისის და საქართველოს თითქმის ყველა რეგიონის სკოლებიდან გაუშვეს. ჩვენ მასწავლებლებს პროფესიული განვითარებისთვის არ ვეხმარებით მხოლოდ ადგილობრივი ტრენინგებით, ჩვენ მათ საზღვარგარეთაც ვაგზავნით. ეხლა ვუშვებთ ფიზიკის მასწავლებლების ჯგუფს, ეს არის წელს მეორე ჯგუფი, რომელიც მიდის ცერნის ლაბორატორიაში, სადაც ისინი აიმაღლებენ, მოისმენენ სემინარს და აიმაღლებენ კვალიფიკაციას. ჩვენ მასწავლებლები ვართ და ვიცით, რომ ჩვენი პროფესიული ზრდა დამოკიდებულია ზუსტად აი ამ ვიზიტზე და არა მარტო ჩვენი და ჩემი ჯგუფის. ჩვენ რო ჩამოვალთ იქედან გაუზიარებთ აუცილებლად ჩვენს შთაბეჭდილებებს, ჩვენს კოლეგებს და ჩვენს ირგვლივ ათეულობით კოლეგა ალბათ მიიღებს იგივე ცოდნას.